ეხლა მინდა შემოგთავაზოთ პატარა სიუჟეტი. Უფროს თაობას შევახსენო და ახალგაზრდა თაობას გავაცნო ერთი უსამართლოდ დავიწყებული ადამიანი. ეს კადრები სტენლი კუბრიკის ფილმ „კვლელობადანაა“. Albert Berumari is from Amsurachi, Ertert Mtawa Rolls, Katueli emigranti, Kola Qvariani Asrulebs. Nick Mebzoli, Kartueli Lomi, Aseti Sahelevit Snobben Masuts Hoechi. Sakartuelo Shigu Quetz Nelat Moizevneva Pironeva, Visatsegi Sagutari Twalitunahos. Mainz Vini Osam Shobludan Gadahoteli Sutsnauri Bedis Kartueli, Romlis Tinashets, Ertros Ketsi Hridnem Soplios, Saugetes of Palavnevi. But on Izurab Javahadze, Kola Qvarianze დაწერილი ერთადერთი წიგნის ავტორია. Qvarianis გამოსვლა ქუთაის საჭადრაკო სარბიელზეც იყო ქუთაისელების დიდი ზეიმი. Გადმოგცემენ რომ როცა ქუთაისში ცირკი ჩამოდიოდა, მეორე განყოფილებაც დაიწყებოდა, ცირკს ვახალხი მიაწყდებოდა, უკვე ჭედაობა იწყებოდა და Kola Qvariani გამოდიოდა საჭადრაკოდ. Ასე დაუმარცხებია Kola Qvarianis ქუთაისში ილია მურომეცი, დუტომსკი, ზანგი ჯოემორა, ასე დაუმარცხებია უცნობი ფალავანი, რომელიც მასკით ჭედაობდა. Kola Qvariani მონაწილეობდა დიდ ტურნირებში, როსტოვში, პიატეგორში. 28 წელში წავიდა საქართველოდან. Ვერ ჩაუსწრო მსოფლიო ჩემპიონატს. Დაახლოებით 400-მდე შეხვედრა Kola Qvariani ჩატარებული 1914 წლიდან 1940-იან წლებამდე ის არ დამარცხებული არც ერთხელ. Აი ესე ბეჭებ დავდებელი დატოვა ამ კაცმა საჭედაო სარბიელი. Kola Qvariani სხვა განსაკუთრებული ნიჭითაც გამოირჩეოდა. Იგი ნიუ-იორკის საჭადრაკო კლუბის ფლი ჰაუზის უძლიერეს მოჭადრაკეთაც ითვლებოდა. Თუ კი ამერიკულ პრესას დავიმოწმებთ, მას 5 დღეღამის განმავლობაში შეუსვენებლად შეეძლო ჭადრაკის თამაში. Და ისევე როგორც ჭიდაობაში, ჭადრაკშიც დაუმარცხებელ მეტოქედ ითვლებოდა. 1959 წელს ამერიკას სუხიშვილების სახელმწიფო ანსამბლი სტუმრობდა. მოცეკვავეთა შორის იმყოფებოდა სოლისტი იაშა ზედაშიძე. Რომ ჩავედით ამერიკაში, სასტუმროში მივედით, რასაკვირველია, წავიყვანეს მედისონში, მედისონს კვადრატში უნდა ყოფილიყავით ერთი თვე. Და პირველი კონცერტი მანამდე იწყებოდა ილიკო მეზახის სოხიშვილი მოდი ვეგები. მივედი და დამაყენა უშველებელ კაცთან, შკაფივით კაცთან და ამ კაც კაცს ეს მუსკულები, ეს ხელები და ფეხები ერთი ზომის ჰქონდა. Რაღაცა რკინა გეგონებოდა ეს მუხა იყო ხე გამოჭრილი და არა ადამიანი. Რო დამაყენეს ამ კაცსა კი რაღაც შევიკეცე მუხლებში კაცი. Ჩემი ოცნება ეს იყო რომ ეს კაცი და შენახა რო ქუთაისში იბჯო. მეუთხარი მე ვარ. საცხოვრებო მეუთხარი ასე მწვანე ყვავილაზე ვცხოვრობ მეთქი მეუთხარი და Kola ბიძია მეუთხარი ნადია თქვენი და არის ჩვენი ოჯახის წევრი მეთქი მეუთხარი და აგიჟდა კინა გადაიდი ეს კაცი წრევლები მოერია. ცხოვრობდა მე მეოცე სართულზე 2001 ნომერში. Რომ ხვიდეთ ახლა სახლში. რომელი ხარ? ქართულად იტყოდა, იქნებ ამერიკელი ვარ კაცო. საფრანგეთში რომ გაითქვა მაგან სახელი, ეს ამერიკაში გახდა ცნობილი. მენეჯერი ჩამოვიდა ამერიკიდან და ყავდა ერთი მოჭიდავე, რომლისგანაც აკეთებდა ძალიან დიდ ბიზნეს ინდუელი, წოუქსეველი. ხო და ამ მამაძაღლმა უყოლი ისაღიც, ბიჭო წამიყვანა როგორო, იცი? ჩამიყვანა იმ დღესაც ჭიდაობა დანიშნული ქონდა იქანაო. Თუ დაღლილზეო ამანო წააქცია იგიო, ესე იგი ძლიერი ყოფილიყო და შემიჩვალე იმზე პირდაპირო ჩევიციო, გამოვედიო და გამომიყვანაო ინდუელიო და ჩემ წინ დგას ასე ინდუელიო. Რო შევედი და მომკიდა ხელიო, დამატრიალაო, კაცო კისერში მომკიდა ხელი და აქედან იწყებოდა ჩემი კარიერა, ვიცოდიო რა და ესე რაც არ დამძდომოდა, მე იგი უნდა წამექციაო. ხო და რასაკვირველიაო, აი მოვკიდე და კისრულზე გადმოვიღე და რეკე ძირსო. ხო და მაგრამ ასე უცებ კი არაო, ვეწვალე ბევრიო და დუში რო შევედიო, დუშის მისაღებათო, რო დავჯექი ჩამძინებია დაღლილობისაგან. ხანჯალი ეკიდა კედელზე, ხანჯალი. ხო და მე ვუთხარი Kola ბიძი, ეს ხანჯალი რა, ვერცხლის ხანჯალი, კარგი ხანჯალი და ჩამოიღო და წავკითხულობ. Грузинскому богатырю Kola Qvariani. Русула тецера. Иван подобный цавакцио. Иван подобнио цауджигавош. Оржер амқав сакцеулио. Цауджигавоши да бакошио. Цавакцио да гад мовида чохаши гамоцобили осио. Да моизрес камарханжели да момсао.
და მეორე დღეს მოვიდა სასტუმროში და მათხოვებო მითხრა და წაიღოვო და ეს წარწერიანი მომიტანაო. სამართლიანობა მოითხოვს რამდენიმე სიტყვა მსოფლიო ჩემპიონატის 6-ის გამარჯვებულ, უნიკალური ტიტულის მფლობელ ჩემპიონთა ჩემპიონზე ივანე პოდუბნიზე ციტკოს. ეს რუსი გოლიათი გამართულ მარჯვენაზე სამ აკრობატს აყენებდა და ცირკის არენას წრეს ურტყამდა. შემდეგ ტელეგრაფის ბოც ისერზე იდებდა. თითოეულ მხარეს კი 10-10 ადამიანი ეკიდებოდა და ასე ეკიდნენ სანამ ბოცი გადატყდებოდა. ივანემ რისხანეთ წოდებული პოდუბნი ქვარიანთან შეხვედრამდე დაუმარცხებელ მოჭიდავედ ითვლებოდა. გასული საუკუნის 60-იან წლებში ამერიკას ქართველ მოჭიდავეთა გუნდი ეწვია. მათ შორის იყო სოფლიო ჩემპიონი გოგის ხირტლაძე. ერთი თვის ბაძილზე ჩვენთან იყო კოლია და დაყვებოდა ყველგან, 4 შეხვედრა ჩავატარეთ, სულ ყველგან დაყვებოდა. უძლიერესი კაცი ჩანდა, ეტყობოდა, აჩქებს ატარებდა, იმიტომ რომ მაგი როგორც თვითონ მოგვიყვა ჭიდაობის შემდეგ გამოდიოდა ბოქსში. ამერიკის ჩემპიონი იყო ბოქსში და თვალი გაუფუჭდა მასში. ხოდა აჭკებს ხმარობდა. მაგრამ ულამაზესი კაცი, დარბაისელი კაცი და როგორც თვითონ გვითხრა, 17 ენის ცოდნე ყოფილა. 17 ენა ვიციო. ქონდა ეს ბიბლიოთეკა, როგორც ჩვენ აგვიხსნა, დიდი თანხები ზისო ესო და მინდა რომ გადავცე ქუთაისო. ჩვენ ეს პასუხები ჩამოვიტანეთ, რა თქმა უნდა, საქართველოში, მაგრამ არავინ გაეკარა, იმიტომ რომ მაშინ ცოტა საშიშრება იყო. წამოსვლის დროს ცნობები წამოვიდა და გვითხრა: ბიჭებო, რო ჩახვალთ ახლა თქვენ საქართველოში, ჩემი დებიარიანო იყო. არაფერი არ მაკლია ცხოვრებაში, ყველაფერი მაქვსო. თუ გამომიგზანიანო ქუთაისურ ტყემანსო ესო, იქნება ჩემთვის ბედი ჯერება. რომ მოკვდებიო, სიდონიას ეს ნათქვამი მაქვს, რომ დამწვანო და ჩემი ფერფლი რეგიონში ქუთაისში ჩაიდანო და ქუთაისში მოაღარონ. აღსასრული მოულოდნელი და ტრაგიკული აღმოჩნდა. ღამით საჭადრაკო კლუბიდან შინ მიმავალს ჩხუბი შეუმჩნევია და გასაშველებლად ჩარეულა. 77 წლის ადამიანისთვის სამ კაცთან გამკლავება ძნელი არ ყოფილა, მაგრამ 5 უკვე მეტის მეტი აღმოჩნდა. მრავალრიცხოვანი მოტეხილობებისა და სისხლ ჩაქცევებისაგან დაშავებული კოლია ქვარიანი უახლოეს ჰოსპიტალში მოათავსეს. სასწრაფო ოპერაციაც გაუკეთეს, მაგრამ ბეჭდაუდებელი ფალავანი მეხუთე დღეს გარდაიცვალა. ახლა მე მინდა ქალბატონ მზია ჯუღელს მიმართო. აი მე ვხედავ ცრემლი მოგადგათ თვალზე. ჩვენი ოლიმპიური ჩემპიონი ბრძანდებით, ყველა ძალიან კარგად გიცნობთ, ყველას უყვარ ხართ. რატომ ატირდით? იცნობდით კოლეს? ვიცნობდი, მართალია, მე გვიან გავიცანი. არ შემიძლია არ გითხრათ. ეს იყო 66 წელი, მთავრობის დელეგაცია მიემგზავრებოდა ამერიკის სხვადასხვა ქალაქებში. მათში მოვხვდით მე და ნოდარ ჯორჯიკია მეუღლესთან ერთად. ნიუ-იორკში ვართ და ვიცით, რომ კოლა იქ არის. ნომერი მქონდა მე, რა თქმა უნდა, კოლასი მქონდა, იმიტომ კოლა იყო დედას დეიდაშვილი. კოლა ისეთი ადამიანი იყო, არც ერთი ქართული დელეგაცია არ გაუშვია, რომ მას რაღაცა საჩუქარი არ გაეკეთებია. ხო და მეო ვამაყოფო ჩემო მზია შენითო, რომ ჩემი დეიდაშვილი შვილიო ასეთი გამოჩენილი ქალი გახდა. თავად მემკვიდრე თუ დარჩა ვინმე? არა, არა, არ ყავდა შვილი. მან ის შვილად აიყვანა ერთი სპორტსმენი, რომელიც გაზარდა და ჩემპიონიც გახადა. აი კოლია ქვარიანი საჭადრაკო კლუბის შესახებ თუ გქონდათ გაგონილი რამ, ბატონ თემის? სამწუხაროდ თქვენ არავითარი ცნობა ამის შესახებ არ ქონია. გაგონილი მქონდა, რომ თამაშობდა ჭადრაკს. ეს შეჯიბრებებში კი არ მონაწილეობდა. ასე რომ უყვარდა ძალიან ისა. მამაჩები და ის ერთად ჭიდაობდნენ. 27 წელს ერთად ვიდიოდნენ ამერიკაში. საფრანგეთში ვიდიოდნენ ჯერ. ვიცი. მამაჩები და კოლია ქვარიანი. მაგრამ
Machabelis სახელით გამოდიოდა. Ვიშო მაჩაბელი, დიახ, ფსევდონიმი ქონდა იმას. რაღაცა აი ჭიდაობასთან დაკავშირებით იყო, мама და კოლეა უნდა შეხვედრიყვნენ რუსეთში თურმე, და რო არ იჭიდავესო. Არა, იჭიდავეს, ხოლოდ ნიჩიაზე იჭიდავეს. აა, ესე იგი არ წააქციეს ერთმანეთს. არ წააქციეს ერთმანეთს, იმიტომ რომ ძმები იყვნენ. კოლეას გაზრდილი იყო მამაჩემი. Ნიკან ემსაძე პირდაპირი ნათესავი ბატონი კოლია ქვარეს. ძალიან დიდი სიყვარული მაქვს. გურწმელი კაცი იყო, პატიოსანი. ქართველი ხალხის და ერის მოყვარული. თავის ოჯახის მოყვარული და თელი ყველას მისირული. პატივიცემელი. არანა დოფასა. აი, ეხლა შემთხვევით ხო არ აიყვანდა ამხელა რეჟისორი კოლიას. ზამ ფილმში ის თამაშობს ვინმე ობუხოვის როლს, იქ ქართველზე საერთოდ არ არის ხსენება და ძალიან ხშირად, როდესაც ინტერნეტის მასალებს ვეცნობით, ხოლმე ყველგან არის ნახსენები მისი ზედმეტსახელი როგორც მოჭიდავე ნიკი და მეორე მხრივ როგორც რუსი დათვი. სამწუხაროდ ეგ ქართველზე ნაკლებად იყო ეს. ეს ფილმი სრულად შემთხვევით აღმოაჩინეთ, როდესაც რამდენიმე წლის წინ ერთ-ერთ სატელევიზიო არხზე მქონდა გადაცემა, სადაც ვაშუქებდი ძველ უცნობ კლასიკურ ფილმებს. ერთ ჩემი მეგობრის გია ლეონიძის ვიდეო სტუდია ოსკარში. სრულად შემთხვევით აღმოაჩინა, სრულად შემთხვევით წავიკითხე ტიტრებზე კოლა კვარიანი, აი ესეთი სახელი და გვარი და ადამიანი, რომელიც ფლობდა 17 ენას, რომელიც მათ 5 საათი რომელსაც შეეძლო ჭადრაკი ეთამაშა, ჭიდაობდა და ანგრევდა, კრივში ამერიკის ჩემპიონი იყო და საფლავი არა გვაქვს ჩვენ ამ კაცს. არ ვიცით. ჩვენი ჟურნალისტების ჯგუფი მუშაობს ამ საკითხთან დაკავშირებით და ჩვენ ყველაფერს პირადი ნომერი ნაპოვნი არის უკვე ნიუ-იორკში, ნამდვილად არ არის დაკრძალული და რაღაცები კიდევ დავაზუსტეთ. ჩვენი კორესპონდენტი არის ახლა იქ ამერიკაში და ეძებს. მე არ ამგონია რომ ჩვენ ეს ვერ ვიპოვოთ და ბატონი კოლეას ნესტვიერ გადმოასვენოთ ქუთაისში. ეს კადრები სტენლი კუბრიკის ფილმ „კვლელობადანა“. ალბათ ბევრმა არ იცის, რომ ამ სურათში ერთ-ერთ მთავარ როლს ქართველი ემიგრანტი კოლია ქვარიანი ასრულებს. ალბათ გახსოვთ, რომ ჩვენ დავიწყეთ ძებნა ძალიან უსამართლოდ მივიწყებული ერთ-ერთი მოჭიდავის კოლია ქვარიანის ისტორიის, რომ საფლავიც საერთოდ დაკარგული იყო. მოვიძიეთ კადრები, ნახეთ ხალხი ვინც საუბრობდა კოლიას, ვისთანაც ქონდა ურთიერთობა, ფილმი მოუძებნეთ კოლია ქვარიანის მონაწილეობით და მერე დაიწყეთ საფლავის ძებნა. ორი დღის წინ დაგვირეკეს და გვითხრეს ამერიკიდან, ეს იყო მანუჩარ კაჭახიძე, რომელმაც იპოვა კოლია ქვარიანის საფლავი. ეხლა ჩვენ ჩართული ვართ ამერიკასთან. ბატონო მანუჩარ, გამარჯობათ. მოგესალმებით ბატონო გივი. ფიფას უსტუმრებო, მე დახავართ მანუჩა კაჭახიძე, გაზეთ მამულის რედაქტორი შეიძლება შტატებში და კანადაში. საუბრობდით კოლია ქვარიანის საფლავთან დაკავშირებით. რას გვეთქვით აი ამის შესახებ? ჩვენ ორი თვის განმავლობაში ვეძებდით ბატონი კოლია ქვარიანის, იგივე ნიკოლას ქვარიანის საფლავს. პირველად მოვძებნეთ მისი მეუღლე ქალბატონის სიდონია ქვარიანი, რომელიც დაკრძალული არის ოჰაიოს შტატში, დაუკავშირდით სახელმწიფო დეპარტამენტს გადასახადებისას. მოვძებნეთ მის მიერ გადახდილი ბოლო 10 წლის გადასახადები, იმიტომ რომ ცოლქმარი ერთად იხდის და ერთად გადასახადებს და იქ უნდა გამოჩენილიყო მისი მეუღლის social security-ის ნომერი. რომელთაც შემდეგ უკვე ადამიანის მოძებნა ადვილი არის. მე რომ უკვე ადვილად მოძებნეთ თუ საცხოვრებელ ბოლო დროს და როგორ გარდაიცვალა და ესეთი დეტალური ამბები. ბოლო ცხოვრობდა იგი სტეიტენ აილენდზე, ის უნდა იყოს დაკრძალული რიჩმონდის სტეიტენ აილენდის ძნელთაღის სასაფლაოზე. დეტალურად ზუსტად რომელი არის მისი ქვის ნომერი და რომელი სასაფლაოზეა დაკრძალული, გავიგებთ მას შემდეგ, რაც ნიუ-იორკის ჯანმრთელობის დეპარტამენტიდან მივიღებთ გარდაცვალების მოწმობას. ყოველ
ეტაპზე საქმისკოში ჩადაყენეს ბატონო გივი. საოცრად დიდ მადლობას გიხდით, იმიტომ რომ ვერ წარმოიდგენთ რა ბედნიერებაა, რომ მართლაც ბეჭდაუდებელი და წაუქსეველი ფალავნის საფლავი გვიპოვეთ ჩვენ და ასეთი დახმარება გაგვიწიეთ.